გამთა საღამომშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თამთა, უშუალოდ სანამ დავიწყებდით ჩვენ აღნიშნული კვლევის განხილვას და იმ ძირითად შედეგებს, რომლებიც დადგა და ასე მოქალაქეების განწყობას, ამ კვლევის ჩატარების თარიღი სწორედ ის თარიღია, როდესაც ამ პერიოდში ყველაზე მწვავედ მიმდინარეობდა და ბუნებრივ ახაც მიმდინარეობს უკრაინაში ომი და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ომის პარალელურად საინტერესოა საქართველოში პოლიტიკურმა კლასმა თუ მოახერხა რაღაც ტიპის კონსოლიდაციის მიღწევა და საბოლოო ჯამში რაც ასევე კვლევაში ნათადიყო ნახსენები აღნიშნული პოლარიზაცია რა ეტაპზეა და რეალურად რა ვითარება გვაქვს ჩვენ აი ამ კუთხით. კი, ნამდვილად არსებობდა გარკვეული მოლოდინი იმისა, რომ პარტიებს შორის არსებული ოპოზიციის და ხელისუფლების შორის არსებული პოლარიზება ომის კონტექსტის ფონზე დაიძლეოდა, მით უფრო მაშინ, როდესაც საქართველოში სერიოზულად განიხილება ევროინტეგრაციის პროცესი და თქვენ იცით, რომ ჩვენ წევრობის კანდიდატობაზე გავაკეთეთ განაცხადი და ამ კუთხით ახლა მნიშვნელოვანი სამუშაოები მიდის და სწორედ იმის გამო, რომ ეს საკითხები ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოებისა და საგარეო პოლიტიკური ორიენტაციის თემებს უკავშირდებოდა. რა თქმა უნდა, არსებობდა მაღალი მოლოდინი და დაკვეთა საზოგადოების მხრიდან, რომ ამ საკითხებზე მაინც პოლარიზება შემცირდებოდა, თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ პირველივე დღეებიდან ხელისუფლებამ დაიწყო აგრესია ვათ ომის საკითხების, საგარეო პოლიტიკის საკითხების შემოტანა შიდა პოლიტიკაში და მისი პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება, რაც რა თქმა უნდა ძალიან არასწორი ნაბიჯი იყო და ერთის მხრივ ამგვარმა გადაწყვეტილებებმა და განცხადებებმა ხო სრულიად დაუკარგა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს სერიოზული და ძირეული განხილვის შესაძლებლობა და მეორეს მხრივ ასე ვთქვათ, თავად ომის საკითხების ხო აი ამ სიჭარბეში და პოლიტიკაში შემოსვლა ძალიან დამაზიანებელია ქვეყნის პოლიტიკური სტაბილურობისთვის. აი თქვენ დაიწყეთ საუბარს, სწორედ აი ომის საკითხის შემოტანაზე ჩვენ არაერთი ფრაზა გვახსოვს და სწორედ აი ამ საკითხზე აპელირება თუნდაც საქართველოს თავდაცვის უნარობაზე, აი რაღაც ერთ წუთში მოინდომებენ და ასევე ჩვენ გვახსოვს რამდენიმე ფრაზა მე ჩანიშნულიც მაქვს, რაიმე რო არ გამომჩეს, აი მაგალითად მარიუპოლი იქნებოდა აქ, რომ არა ვთქვა მაგალითად ომის პარტია და ასე შემდეგ. აი ამგვარი დამოკიდებულებები აი ამ ტონალობაში საუბარი შიდა პოლიტიკის კეთების დროს თავად მოქალაქეებში რა განცდებს იწვევს, უმძაფრდება თუ არა მათ შიშები და ასევე ჩვენ ამ ინტერვიუ ჩვენ ამ კვლევაში ვკითხულობთ, რომ 23%-დან 57%-ამდე გაზრდილია იმ მოქალაქეების რაოდენობა, ვინც თვლის, რომ საქართველოს ხელისუფლება პოზიტიურად უმკლავდება რუსეთთან ურთიერთობას, 46%-ი კი ნეგატიურად აფასებს აი ამ დამოკიდებულებას და საინტერესოა ამ საკითხების სიჭარბე რითია განპირობებული და საბოლოო ჯამში თითოეულ მოქალაქეზე როგორ აისახება ეს ყველაფერი. მე ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება და საერთოდ ეს რიტორიკა ქართული ეთნების ხელისუფლების მხრიდან სწორედ შიშის წარმოების და შიშის პოლიტიზირების მცდელობა კიდევ ერთი. ჩვენ პრინციპში უკვე რამდენიმე წელია, ალბათ ასეთ წყალგამყოფ პერიოდად შეგვიძლია 2016 წელი მივიჩნიოთ, როდესაც ქართული ეთნება კოალიციური ბუნება და სხეული სრულად აკარგა და ის ჰომოგენურ პოლიტიკურ ერთობად გადაიქცა, ხო სრულად დაუბალანსებელ და იდეოლოგიურად განუსაზღვრელ ერთობად, ხო, რომელიც მეტწილად სხვადასხვა ბიზნეს ჯგუფებისა და ტექნოკრატების მიერ იმართება, ხო მათ სრულად აკარგეს პოზიტიური დღის წესრიგი, პოზიტიური ენა პოლიტიკაში და ორი შიშის წარმოებაზე დგანან. პირველი შიში უკავშირდება სააკაშვილს, მის ფიგურას და ძალაუფლებაში მის ბრუნების შიშებს და მეორე შიში სწორედ რუსეთს და ომს უკავშირდება და შეიძლება ითქვას, რომ უკრაინაში მიმდინარე ომის დროს მათ კვლავ დაიწყეს ძალიან აგრესიულად ამ შიშის შიდა პოლიტიკურ დღის წესრიგში და მთლიანად საჯაროებაში შემოტანა. ეს მაშინ, როდესაც ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების დაცვა სწორედ ხელისუფლების პასუხისმგებლობაა პირველ რიგში და ჩვენ
ჩვენ ამ ხრივ ძალიან პრობლემურად ვხედავთ სიტუაციასაც, ხო? იმიტომ რომ ჩვენ დღეს არაერთხელ ვილაპარაკე იმაზე, რომ თქვა იგივე ეროვნული უსაფრთხოების სამსახურები მეტილად შიდა პოლიტიკური მიზნებით საქმიანობენ, თქვა ეს იქნება იგივე ტოტალური და თვითნებური მოსმენების პრაქტიკა, რომელსაც მართლაც მასშტაბური ბუნება აქვს და ნაცვლად იმისა, რომ თქვა იგივე უსაფრთხოების სამსახური დღეს მუშაობდეს რუსეთის ჰიბრიდული ომის, რუსეთის დეზინფორმაციისა და პროპაგანდის მართვაზე და ამასთან გამკლავებაზე, ჩვენ ხედავთ, რომ უსაფრთხოების სამსახურს ამ კუთხით რაიმე მნიშვნელოვანი სამუშაოები არ ჩაუტარებია. ხო, თქვა იგივე, ჩვენ თუ აღიღებთ იმ გამოცდილებებს, რომელიც არსებობს ბალტიისპირეთის ქვეყნებში თუ აღმოსავლეთ ევროპაში რუსული პროპაგანდის გამკლავების მიმართულებით, ჩვენ ნახავთ, რომ ხდება ყოველწლიური ანგარიშების გამოქვეყნება, იდენტიფიცირება, რომელი მედია ორგანიზაციები, სოციალური ქსელები, ჯგუფები არიან ამ პროპაგანდის გამტარებელი საშუალებები, თავად სერიოზული სამუშაოები იწევა ამგვარი ძალების უკან მდგარი ბიზნესებისა თუ სხვა ჯგუფების იდენტიფიცირებაზე და მათთან გამკლავებაზე, თუმცა ჩვენთან ამ კუთხით არანაირი სამუშაოების საინფორმაციო უსაფრთხოების შექმნის ეს ქვეყანაში არ არსებობს. თამთა აი საინფორმაციო უსაფრთხოება ახსენეთ, თქვენ და ძალიან საინტერესო ბოლო პერიოდში ჩვენ მოსაზრებები გვახსოვს და თქვა ესეთ მოწოდებებიც კი გაგვიგია, როგორც ქვეყნის შიგნით, ასე ქვეყნის გარეთ. ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების ნაწილში თქვა საუბრობდნენ, არ შეიძლება თქვა ამ ისტორიული მომენტის ესე თქვა გაშვება შანსი, რომ სანამ იქ რუსული ჯარი არ დგას, მოდით და თქვა დავიბრუნოთ. აი ამ შემთხვევაში ჩვენ თქვენთან არერთხელ გვისაუბრია და ზოგადად საუბრობდით ნებისმიერი კონფლიქტის მშვიდობიანი გზებით მოგვარების საკითხზე. რატომ არის ამ შემთხვევაში მშვიდობიანი გზებით სწორედ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა უალტერნატივო იმ ვითარებაში, რა ვითარებაც დღეს ჩვენ გვაქვს როგორც ქვეყანაში, ასევე საერთაშორისო თქვა საფრთხებიდანაც გამომდინარე? ხო, ეს კიდევ სხვა თემა, ძალიან დიდი თემაა. ჩვენ როცა საუბრობთ კონფლიქტების მოგვარებაზე თუ კონფლიქტების ტრანსფორმაციაზე, ეს ორი სხვადასხვა პოლიტიკაა. ჩვენ ყოველ შემთხვევაში უნდა გვაინტერესებდეს თემთა შორის ინდოების აღდგენა. ჩვენ პირველ რიგში უნდა გვაინტერესებდეს შერიგება და სწორედ ამ ინდოების მშენებლობა გაყოფილ საზოგადოებებთან და ბუნებრივია, რომ ომის გზით დაბრუნებული ადამიანები, ოჯახები და საზოგადოებები ხო ყოველთვის იქნებიან დაღდასმულები სწორედ ომის ტრამვით, ძალადობის ტრამვით და ამგვარად საზოგადოების მშენებლობა შეუძლებელია. ამიტომ ამ მშვიდობიანი გზებით კონფლიქტის მოგვარება, ეს არის უალტერნატივო გზა, მით უფრო ჩვენს კონტექსში, ხო, როცა ამ კონფლიქტებს გარდა გეოპოლიტიკური და რუსული ინტერვენციებისა ყოველთვის ქონდა ეთნო-ტერიტორიული კონოტაცია, ეთნიკური კონფლიქტისა და ძალადობის ძალიან მძიმე გამოცდილება, რომელიც ჯერ კიდევ არ არის გააზრებული ჩვენ საზოგადოებაში და არც არსებული პოლიტიკური კლასი ამზად ამაზე ისაუბროს და გარკვეული ტრანსფორმაციული ნაბიჯები გადადგას. თუმცა ისე უსაფრთხოების საკითხებს რო დაუბრუნდეთ, ხო, ქართული ოცნება ნაცვლად იმისა, რომ გარკვეული ინსტიტუციონალური გადაწყვეტილებებით, ანგარიშვალდებულების პროცედურებით უსაფრთხოების სისტემას აძლიერებდეს და ავითარებდეს, ხო, ჩვენ ხედავთ, რომ ის უბრალოდ პირდაპირ ნერგავს შიშს. ნაცვლად ყველა ხელისუფლება ორიენტირებულია იმაზე, რომ მან სტაბილურობას მიაღწიოს, ან სტაბილურობის მინიმუმ ილუზია შექმნას, თუმცა ქართული ოცნება აი ამ კლასიკური ბუნებისა და თვითგაგების საწინააღმდეგოდ სახელმწიფოსი ის შიშის დანერგვას უწყობს ხელს, რაც რა თქმა უნდა სრულად გაუგებარი გადაწყვეტილებაა. ამავდროულად ვთქვათ, იგივე ჩვენ შეგვიძლია ვახსენოთ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მუშაობა, ხო, უკვე რამდენიმე ეს ვითვლით უკრაინაში ომის დაწყებიდან და ბუნებრივია იმ საფრთხებიდან, რომელიც ამ კონტექსტში საქართველოსთვისაც არსებობს, ხო, მით უფრო ოკუპაციის პირობებში, თქვენ იცით, რომ რუსული სამხედრო ბაზები და ჯარები პირდაპირ არიან შემოსულები ჩვენს ტერიტორიაზე ძალიან ახლოს, ხო, მათ შორის თბილისთან. ჩვენ საუბრობთ ეკონომიკურ უსაფრთხოების საკითხებზე, იგივე საკვების უსაფრთხოებაზე, საინფორმაციო უსაფრთხოებაზე, პროპუტინისტური ძალების გაძლიერებაზე,
საქართველოში მათ მოუწყებლობაზე და თქვა პარტიული სხეულებით პოლიტიკაში შემოსვლაზე ძალიან ბევრი თემა არსებობს, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ იგივე ეროვნული უსაფრთხოების საბჭო არც კი არის მოწვეული, ამ საბჭოს არ გაუმართავს არც ერთი კონსულტაცია პოლიტიკურ ჯგუფებთან, სამოქალაქო და ორგანიზაციებთან, ექსპერტულ წრეებთან და თუნდაც პარლამენტში ძირეული მსჯელობა იმაზე, თუ როგორ უნდა დაიცვას ქვეყანამ ეროვნული უსაფრთხოება და მისი უამრავი სხვა ასპექტი, ეს იქნება ეკონომიკური საინფორმაციო უსაფრთხოება თუ ასე შემდეგ, სრულიად ბუნდოვანია. ამიტომაც ნამდვილად ეს არის ცეცხლთან თამაში, ჩემი აზრით, რასაც ხელისუფლება აკეთებს და ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კითხვა გვაქვს ზოგადად იგივე რუსეთთან ურთიერთობასთან მიმართებით. თქვენ თქვით, რომ მოსახლეობის ნაწილი ხო დადებითად აფასებს ამ პროცესს, თუმცა ამავდროულად ხო თითქმის ნახევარი მოსახლეობისა კრიტიკულია ამ გადაწყვეტილებების მიმართ და უფრო მეტიც მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი სხვა გამოკითხვებით საუბრობს, რომ ქართულაცნების ხელისუფლებას არ გაუკეთებია საკმარისი უკრაინის მხარდასაჭერად ომში. ჩვენ აბსოლუტურად გვესმის ახლა უსაფრთხოების ინტერესების დაცვის ომისა თუ სხვა ტიპის სამხედრო ინტერვენციების თუ პროვოკაციების თავიდან არიდების აუცილებლობის პირიქით, ჩვენ როგორც სამოქალაქო საზოგადოებაც სწორედ ამის პრევენციაზე და უსაფრთხოების კიდევ უფრო ეფექტიან და ძირეულ ხო მუშაობაზე ვუთითებთ ხელისუფლებას. თუმცა დღეს როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უსაფრთხოებაზე და ამ შემთხვევაში თქვა რუსულ გავლენებზე, აუცილებლად უნდა ვკითხოთ ჩანაწერებთან დაკავშირებით, რომელიც გავრცელდა და ბუნებრივია ძალიან საინტერესოა ამ საკითხის მიმოხილვა ვლადიმერ ევტუშენკოვისთან საუბარს, ბიზნა ივანიშვილის და თქვა რუსი ბიზნესმენის საუბართან დაკავშირებით. ეს ბიზნესმენი სანქცირებულთა სიაშია და ჩვენ გავიგეთ, თქვა შეფასებებით მოვისმინეთ. მოდი თქვა დავუშვათ, რომ ეს ჩანაწერი არის ავთენტური, თუ არის ავთენტური, აქ და გამომდინარე როგორი იქნება თქვენი შეფასება, ასევე რუსეთის ეკონომიკური გავლენა როგორია და საინტერესო თქვენ უსაფრთხოების ჭრილში, რადგან ჩვენი საუბარი ამითკენ წავიდა, თუნდაც რუსული კაპიტალის არსებობა ჩვენ სახელმწიფოში რამდენად უქმნის საფრთხეს ჩვენ სახელმწიფოებრიობას, ჩვენს უსაფრთხოებას, რა თქმა უნდა, ამ კონტექსტში და თუ თქვა ეს ყველაფერი რეალობაა, საინტერესოა ამ უზარმაზარი და დაგროვებული კაპიტალიზაციის ნაციონალიზაციაზეც თუ შეიძლება რომ უკვე საუბარი დავიწყოთ. ხო, იცით, ამ ჩანაწერის ავთენტურობაზე თავად ხელისუფლებამაც ბუნდოვანი განცხადებები გააკეთა, თუმცა შემდგომში არაერთი სხვა განცხადება გარკვეულწილად მის ნამდვილობაზე უთითებდა და პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ეჭვი არ შევიტანოთ ამ რეალობაში. ხო, წეგანმე ვისაუბრე იმაზე, რომ უსაფრთხოების პოლიტიკაც კი, რომელიც დღეს ეროვნულ ინტერესებს უკავშირდება და მნიშვნელოვანია, რომ ის სწორედ შესაბამისი პროცედურებით ინსტიტუციების მიერ იმართებოდა. ჩვენ ხედავთ, რომ მთლიანად ეს ინსტიტუციური მექანიზმები, თქვათ იგივე ეროვნული საფრთხოების საბჭოში, ნდობის ჯგუფის საპარლამენტში მოშლილია და დღეს პოლიტიკური ჯგუფები და ინსტიტუციები ამ საკითხებს სერიოზულად არ განიხილავენ და მას მკვეთრად არაფორმალური გზებით წყდება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხებიც კი, რომელიც უსაფრთხოების თემებს უკავშირდება და ის, რაც ჩვენ ამ საუბარში მოვისმინეთ, ხო, რაღაცა გარკვეული ურთიერთობების აღმნიშვნელი კომუნიკაცია სავაჭრო ურთიერთობებში, თქვა პრემიერ-მინისტრის აქ ჩართვით, ბუნებრივია, რომ ეს ესე მართება, ხომ? მაგრამ ჩვენ ქვეყანას არაფორმალურად მართავს ივანიშვილი, რომელიც არის რუსეთში გამდიდრებული ოლიგარქი, რომელსაც აქვს მთლიანად პოლიტიკის წარმოების ოლიგარქიული ლოგიკა და ბუნებრივია, რომ ყველა სიტუაციაში სწორედ აი მას სავაჭრო და ბიზნეს ლოგიკით მოქმედებს, ხო? და თქვათ იგივე რუსეთთან დაკავშირებით, ხო, როცა ჩვენ ეროვნულ უსაფრთხოებას ჩვენ ამ დღეებში არაერთხელ ვიყავით დენილ საზოგადოებასთან, გამყოფი ხაზის გარშემო მცხოვრებ ადამიანებთან. ამ უკრაინის ომმა ჩვენს მოსახლეობაში სწორედ ძველი ტრავმები და ომის ტკივილები გააჩინა, ხო? და ჩვენთვის მორალური საკითხია და ძირეული საკითხია საერთოდ პოლიტიკური ცხოვრების, ხო, რუსეთთან დაკავშირებული ურთიერთობები და ტრავმატული გამოცდილება და ეს საკითხი პრემიერ-მინისტრმა და ხელისუფლებამ მთლიანად ეკონომიკურ და სავაჭრო ინტერესებში დააკონვერტირა,
ხო, რაც რა თქმა უნდა იყო ერთ-ერთი მიზეზი ასევე აღშფოთების. ამიტომ ეს ჩანაწერი შეიძლება ითქვას, რომ ძალიან სიმპტომატურად უთითებს თავად იმ პოლიტიკურ ბუნებას, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებას აქვს, ხო? სწორედ ეს ოლიგარქიული და რაც რუსულ თქვათ ოლიგარქიასთან დაახლოებული რაც წარმოდგენები და ასე თქვათ ლოგიკა მატრიცა თავად მნიშვნელობის. ჩვენი საუბრის ერთ მთავარ თემასაც რომ დავუბრუნდეთ, თქვა ბოლო კითხვით, შემაჯამებელი კითხვა ერთგვარი საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევებს რომ დავუბრუნდეთ და ჩვენ არაერთ თქვა შედეგზე ვისაუბრეთ, მათ შორის ძალიან საინტერესოა ისიც, რომ თუ არჩევნების შემდეგ კვირა სტარდება, მომავალ სტარდებოდეს, თქვა გამოკითხულთა 31% ქართულ ოცნებას მისცემ დახმას, 16% ნაციონალურ მოძრაობას, ხოლო 4% გიორგი გახარიას პარტიას საქართველოსთვის და ყველაზე მაღალი ნეგატიური რეიტინგი ნაციონალურ მოძრაობას აქვს. აქ ერთი კითხვა მაქვს, რამ განაპირობა ერთი მხრივ თქვენი აზრით ამ მრჩეველში, თქვა ოპოზიციის ესეთი დაბალი რეიტინგი და თავის მხრივ მართველი პარტიის რეიტინგიც საკმაოდ დაბალია, რა შეიძლება ამაზე ითქვას და ამ კვლევით რა დაკვეთა მისა საზოგადოებამ პოლიტიკურ კლასს და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში არსებულ შიდა პოლიტიკას? გუშინ დელ ამ კვლევის შედეგებს, გუშინ გამოქვეყნებულ კვლევის შედეგებს საზოგადოებაში ძალიან მძიმე რეაქციები მოყვა, მათ შორის არაერთი კომენტარი კეთდა იმაზე, რომ თქო ამ საზოგადოებას რაღაცები არ ესმის, ხო, რაღაცა ბნელია საზოგადოება და ხალხი და ასე შემდეგ, რასაც პრინციპულად არ ვიზიარებ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს კვლევის შედეგები ზუსტად ასახავს იმ განწყობებს და იმ ღრმაუნდობლობას, რომელიც პოლიტიკური კლასის მიმართ ჩვენს საზოგადოებაში არსებობს. ვფიქრობ, რომ ამ კვლევებიდანაც ჩანს, რომ საზოგადოებას ლიანობაში აქვს ძალიან მაღალი უნდობლობა პოლიტიკური პარტიების მიმართ. ჩანს ისიც, რომ ოპტიმიზმის მაჩვენებლები, ხო, ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან დაბალი და ხაზი უნდა გაუსვათ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს, რომ ძალიან დიდი ნაწილი, ხო, დაახლოებით მხოლოდ 10% თვლის, ანუ უმრავლესობა გამოკითხულებისა ფიქრობდა, რომ საქართველოს წორი მიმართულებით არ ვითარდება, ხო, და ის განვითარების ტრაექტორია, რომელიც ქვეყანას აქვს, წორი არ არის და პრინციპში ეს იყო კიდევ ერთი დემონსტრირება ერთის მხრივ იმისა, რომ გარკვეულწილად პოლარიზება, რომელიც პოლიტიკურ დონეზე არსებობს, გადასულია საზოგადოებრივ დონეზე და ოპოზიციასა და ხელისუფლებას ყავს გარკვეულწილად მისი 25-30%-იანი მყარი მხარდამჭერები, ხო, რომლებიც მათ გარშემო ერთიანდებიან და გარკვეულ პოზიციებს ესე მყარად იკავებენ, თუმცა მოსახლეობის მესამედი და ზოგიერთ საკითხზე კიდევ უფრო დიდი ნაწილი უნდობლობას უცხადებს პოლიტიკურ პარტიებს და მათ აქვთ მოლოდინი ახალ პოლიტიკაზე, ახალ დღის წესრიგზე და საერთოდ ახალ პოლიტიკურ ძალებზე. თუმცა ნამდვილად უნდა ვაღიაროთ, რომ ოპოზიციის საუარესოდ იყო ეს კვლევის შედეგები, ზოგადად ის, რომ ხელისუფლებაში მყოფ ფიგურებს გარკვეულწილად უფრო მეტი ხილვადობა აქვთ ხოლმე გარკვეულ პერიოდებში, ეს ბუნებრივია, ხო, იმიტომ რომ მით უმეტეს ქართული ოცნების პირობებში ახლა, რომლებიც თავში ვახსენე, რომ ოლიგარქიული მატრიცით მოქმედებენ, ხო, როცა ისინი ცდილობენ გარკვეული ლოიალური და მხარდამჭერი ბიზნეს და სხვა ქსელების შექმნას, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქვეყანა სწორედ პარტია სახელმწიფოს ლოგიკით იმართება და თუ ჩვენ ძალიან ქვემოდან ამოვალთ, თქვა ძალიან მიკრო თვითმართველობის დონეზე, იქ ჩანს თუ თქვა სახელმწიფო სერვისებიც, ინფრასტრუქტურა, ან სიკეთეებიც როგორ ნაწილდება ხშირად პარტიული ლოგიკით, თქვა რომელმა სოფელმა ხელისუფლებას დაუჭირა მხარი თუ არა, ხო, უფრო ოპოზიციური სოფელია თუ თქვა პროსახელისუფლო, ამდენად მთელი ამ ლოიალობისა და ხო შეიძლება ითქვას, რომ კორუფციული ურთიერთგაცვლის რაღაცა პოლიტიკური სქელებით იმართება დღეს პოლიტიკა. ამიტომაც ის, რომ ქართულ ოცნებას და მით უფრო თუ დავაკვირდებით ჩვენ ბოლო პერიოდის რიტორიკას, ხო, როცა გარკვეული სოციალური სერვისებისა თუ მხარდაჭერის პროგრამების გააქტიურებას ვპირდებიან მუდმივად და შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ ეს არის პერმანენტული დაპირებები ხელისუფლების მხრიდან გარკვეული ცვლილებების, თუნდაც სოციალური პოლიტიკის ნაწილში, მაგრამ ის არასდროს არ არის ძირეული, მაგალითად წამლების ფასის რეგულირება, რომელიც საბოლოოდ დაკონვერტირდა თურქეთიდან რამდენიმე სახეობის წამლის შემოტანაზე, მაგალითად, ხო? ან და სოციალური დახმარებების სისტემის რეფორმა, რომელიც არადა არ დადგა და პირიქით დღეს სოციალური დახმარებების სისტემა კიდევ უფრო აღარიბებს ადამიანებს. ვიღოთ ამ კვლევიდან გამომდინარე არის კონკრეტული საჭიროებები, რომლებსაც თქვა თუნდაც ამ კვლევის საშუალებით
ესაუბრება მოსახლეობა თუ რა სჭირდება მატერიალურად და ასევე სოციალური პოლიტიკის ნაწილში. ფაქტობრივად ეს არის თქვა ძირითადი ქვაკუთხედი, რომლის თქვა გააქტიურება და თუნდაც დღის წესრიგში შემოტანა ეს ერთი მხრივ არის საზოგადოების დაკვეთა მათ შორის პარლამენტშიც ამ შუა საკითხებზე საუბარი. თამთა ჩვენ სამწუხაროდ ცოტა დრო გვაქვს, უნდა დაგეგმოთ ნამდვილად შეაჯამეთ რამდენიმეს ხელისუფლების მიმართ ეს მყარი მხარდაჭერა სწორედ იმ ლოიალობისა და აღებმიცემის პოლიტიკური მატრიცის გამო, რომელსაც ისინი ყოველთვის იყენებენ, ხო, ეს იქნება ბიზნეს წრეები, ბიუროკრატია თუ ზოგადად მოსახლეობაში, ხო? თუმცა ის, რაც ამ კრივაში გამოჩნდა, არის ის, რომ მოსახლეობისთვის მთავარი პრიორიტეტი არის სოციალური პოლიტიკის საკითხები, ეს არის დასაქმება, სიღარიბე, მაღალი ფასები, ხო, და ვთქვათ, იგი ეკონომიკური უთანასწორობა, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგში ეს საკითხები არ ხვდება. კვლავ ოპოზიცია მთავარ, ასე ვთქვათ, ფსონს დებს გეოპოლიტიკაზე, ხო, და სწორედ ამის გარშემო ცდილობს უკმაყოფილების მობილიზებასა და ძალის შენებას, რომელიც ჩანს, რომ ეფექტიანი არ არის, და ასევე კლავში ჩანდა ისიც, რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, თითქმის 90-მდე პროცენტი საუბრობდა იმაზე, რომ მათ უკვე ბოლო წლებია მონაწილეობა არ მიუღიათ პოლიტიკურ, საჯარო, საზოგადოებრივ პროცესებში, განხილვებში, რაც ერთის მხრივ მას აჩვენებს, რომ პოლიტიკურ ჯგუფებს სრულად აქვთ კავშირი გაწყვეტილი მოსახლეობასთან და მათთან არც კომუნიკაციისა და არც მათი მობილიზების მექანიზმებს არ იყენებს. ამიტომაც თუ ოპოზიციამ და ზოგადად პოლიტიკურმა პარტიებმა არ გაიაზრეს, რომ მთავარი პრობლემა მათ დღის წესრიგში, მათ ჩინაში, მათ პრიორიტეტებში და სტრატეგიაში საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მობილიზების, ხო, იმ დემოკრატიული მობილიზების გზებში, თავად ეს პარტიებიც კი დემოკრატიული არ არის, ხო, თქვა ნაციონალურ მოძრაობას და სად არის ახლა, ჩვენთვის სრულიად ბუნდოვანია, მათ ანგარიშმოებულების ლოგიკითაც კი არ ესმით პასუხისმგებლობა საზოგადოების წესრიგში, ვიცოდეთ, ხო, თქვა სად მიდის ერთ-ერთი წამყვანი ოპოზიციური პარტია, ამიტომ ეს ეს არ გაიაზრა პოლიტიკურმა ასპექტმა. მაშინ მე მგონია, რომ ჩვენ ამ პოლარიზებისა და მოჯადოების წრიდან ნამდვილად ვერ გავალთ. თამთა, მადლობა თქვენ საუბრისთვის, რომ მოახერხეთ რომ დაიყავით ჰეშტეგი სტუმარი. თამთა მიქელაძე სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი.